საჯელახსოვრების სამინისტროში ცოტნე გამსახურდიას მოწამვლის ინფორმაციას უარყოფენ და სიცრუეს უწოდებენ ფაქტს, თითქოს თანამშრომლებმა ცოტნე გამსახურდიას მოწამლული წვნიანი მიუტანეს და აცდუნეს. საჯელახსოვრების სამინისტროში არც გამსახურდია შიმშილობის ფაქტს ადასტურებენ. ხათუნა კალმახელიძის სამინისტროს განცხადება მას მერე გააკეთა, რაც გამსახურდიას ადვოკატმა ქეთი ბექაურმა პრესკონფერენციაზე ჟურნალისტებს მიაწოდა ინფორმაცია, რომ გამსახურდიას პროვოკაცია მოუწყვეს. მოწამლული წვნიანი აჭამეს და შიმშილობა დაარღვევინეს, რამაც პატიმრის არაადეკვატურობა და აღგზნებულობა გამოიწვია. ბექაური ამბობს იმასაც, რომ გამსახურდიამ საკვები ერთჯერადად მიიღო და ის ახლაც აგრძელებს შიმშილობას. უკანონო მსჯავრდებული, უკანონო პატიმარი ცოტნე გამსახურდია მიმდინარე წლის 3 მაისიდან შიმშილობდა პერმანენტულად. დღეისათვის მისი მდგომარეობა არის ფატალურ შედეგამდე მისული. ჩვენ ვაყენეთ საკითხს იმდაგვარად, რომ დაუყოვნებლივ იქნეს გადაყვანილი ცოტნე გამსახურდია სამოქალაქო ტიპის კლინიკაში, ჩაუტარდეს მას აბსოლუტურად სისხლის გამოკვლევიდან დაწყებული ყველა სახის გამოკვლევა, ვინაიდან დიდი ეჭვი არსებობს, რომ მასზე იმოქმედეს სხვადასხვა აკრძალული მედიკამენტებით, რაც არ შეიძლება და დაუშვებელია და რაც იწვევს ესე იგი პატიმრის ფსიქიკურ აგზნებას. სამედიონის პედაგოგების საკვალიფიკაციო გამოცდები იწყება. ისინი ტესტირებას გაივლიან პროფესიულ და საგნობრივ საკითხებში. გამოცდების ეროვნული ცენტრის მიერ ჩატარებული საცდელი ტესტირების შედეგების ფსიქომეტრიული ანალიზის და სტანდარტების დადგენის პროცედურის შედეგად დადგინდა ზღვარი ბარიერი, რომელიც მონაწილემ უნდა გადალახოს სერტიფიკატის მისაღებად საჭიროა დააგროვოს 60%-ზე მეტი. პირველ ეტაპზე სასერტიფიკატო გამოცდებს გაივლიან ქართული ენისა და ლიტერატურის, უცხო ენების და მათემატიკის პედაგოგები. პროფესიული უნარების გამოცდის ჩაბარება შეუძლიათ სხვა საგნების პედაგოგებსაც. სასერტიფიკატო გამოცდებში მონაწილეობა ნებაყოფლობითია და მას სახელმწიფო აფინანსებს. პირველად ტარდება ესეთი ფორმის და ფორმატის გამოცდა. თავისთავად შინაარსობრივი თვალსაზრისით მნიშვნელოვანი სიახლეებია დაგეგმილი, იმიტომ რომ ტესტის ფორმატი რადიკალურად განსხვავებულია იმისგან, რაც გვაქვს მაგალითად აბიტურიენტების შემთხვევაში. ყველა პედაგოგს მოუწევს პროფესიული უნარების ტესტის ჩაბარება და ყველა პედაგოგს მოუწევს საგნობრივი ტესტის ჩაბარება. მასწავლებლების უფლებას არავინ არ ართმევს, თუ დაუშვათ ვერ გადალახა ბარიერი. აქ არის საუბარი იმაზე, რომ მას მოუწევს კიდევ ერთხელ გაიმეოროს გამოცდა 2014 წლის ჩათვლით მას ქართველი სინოპტიკოსები ამინდის შეცვლას უკვე 2 დღეში ვარაუდობენ. შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან ცივი ჰაერის მასების შემოსვლის შედეგად ჯერ დასავლეთ საქართველოში აგრილდება და შემდეგ აღმოსავლეთ საქართველოში. უმეტეს რაიონებში იქნება წვიმაც. ცვალებადი ამინდი 20 ივლისამდე შენარჩუნდება. განაპირობებს ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი შედარებით გრილი და სამხრეთიდან ამომავალი ცხელი ჰაერის მასები. ამიტომ საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ეს სიცხეები გაგრძელდება. თბილისში დარჩენილი ადამიანები კი დასასვენებელ პარკებსა და სკვერებში შადრევნებთან ახერხებენ გაგრილებას. ვიდრე მოსახლეობა ქალაქიდან გასვლას მოახერხებს, ხშირად სტუმრობენ კუს ტბას, ლისის ტბას და თბილისის ზღვას. თითქმის არნახული სიცხეებია. ხშირად არის სიცხე, მაგრამ ასე გადაბმული ამდენი ხნის განმავლობაში იშვიათად არის ხოლმე. ძალიან ვრცელა და აი შადრევნებზე მოვედით ცოტა გასაგრილებლად. ძალიან ძიმე სიცხეებია, მოკლედ ძლივს უძლებთ ამ სიცხეებს და ყველანაირად ვცდილობთ, რომ სადაც ცოტა მეტი სიგრილია და შადრევნებთან მომყავს ბავშვი რა. მოკლედ ყველანაირად ვებრძვით ამ სიცხეებს. და რეკომენდაციები ქალაქში გაუსაზლის სიცხეში დარჩენილი მოსახლეობისათვის. როგორც დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში განმარტავენ, ორგანიზმში სითხის ბალანსის დასაცავად საჭიროა დღეში 2 ლიტრამდე სითხის მიღება. მზის სხივების თავიდან ასაცილებლად უმჯობესი იქნება, თუ დღის 2 საათიდან საღამოს 5 საათამდე მზის სხივებთან კონტაქტს ავერიდებით. დაუშვებელია დროის ამ მონაკვეთში მზეზე გარუჯვაც. უნდა მოვერიდოთ ადვილად დნობად პროდუქტებს, რადგან მაღალი ტემპერატურის დროს საკვებში მიკროორგანიზმების რაოდენობა იმატებს, რომელიც ინტოქსიკაციას იწვევს. მზის სხივებთან პირდაპირ ზემოქმედებასთან გაფრთხილება იმდენად რამდენადაც საშიშია ამ პერიოდში მავნეზე გავლენა უნდა ავიცილოთ. რა თქმა უნდა, პირველი ის არის, რომ ვიმეგობროთ ასე ვთქვათ, წყალთან, სითხეებთან. ეს წყალი დასულმა ადამიანმა საშუალოდ 2 ლიტრამდე უნდა დალიოს. ასეთ პირობებში მოვერიდოთ მზის გულზე, ეგრეთ წოდებულ მზის გულზე ყოფნას.
ქართველი პიანისტი მერვე საერთაშორისო კონკურსის გამარჯვებულია. იტალიაში ქალაქ პადუაში გამართულ პიანისტთა საერთაშორისო კონკურსზე 20 წლის გურანდა გაბელაიამ ოთარ ტატიშვილის მიერ შექმნილი საფორტეპიანო პიესების ციკლიდან უკანასკნელი რომანტიკოსი შეასრულა. ქალაქ პადუაში გამართულ მერვე საერთაშორისო კონკურსში მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩასული 600-მდე კონკურსანტი მონაწილეობდა. ნაწარმოები, რა თქმა უნდა, ასევე პროკოფიევის ლისტის ნაწარმოები. ჩემ პედაგოგების შრომით, ჩემი ნიჭიერებით, ჩემი შრომითაც მივაღწევ იმას, რომ ამეღო პირველი პრემია. ხარული ვარ, რომ ერთ-ერთი ნაწარმოები, რომელიც შეასრულა, იყო ჩემი ციკლიდან უკანასკნელი რომანტიკოსი, ერთ-ერთი პიესა ბლუზი, რომლითაც როგორც ვიცი, როგორც გურანდამ გადმოგვცა, ძალიან დაინტერესდნენ, ერთად სოფლიოდან იყვნენ ჩასული მოწინავე მუსიკოსები. მინდა სიხარულით აღვნიშნო, რომ საერთოდ ქართული მუსიკა ძალიან წარმატებით, ძალიან კარგად გამოიყურება საერთაშორისო ასპარეზზე, ყოველთვის ინტერესდებიან ხოლმე ქართველი კომპოზიტორებით და ამ შემთხვევაში კერძოდ ოთარი ტატიშვილის პიესამ დიდი როლი ითამაშა გურანდას წარმატებაში.